Არა საპარლამენტო ოპოზიციის დაფინანსების საკითხის განხილვას იუსტიციის სახლში ხმაური მოყვა. ინტერფრაქციული ჯგუფის სხდომა არა საპარლამენტო ოპოზიციის რამდენიმე წარმომადგენელმა დატოვა. 12 არა საპარლამენტო პარტიის მიერ შემუშავებული ინიციატივის მიხედვით ბიუჯეტიდან უნდა მომხდარიყო არაკვალიფიციური სუბიექტების დაფინანსება. არა საპარლამენტო ოპოზიცია ცხადებს, რომ ამ ინიციატივის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ხელისუფლებამ არ გაითვალისწინა. არის სადავო საკითხი, არის ისეთი საკითხი, რადგან მე ვიგრძელო მაგას მაგის ხარესა ვარ და მარტო კიდე გონორი სვამ შეკითხავს რომ რა მარტო ჩვენ ხوار გვესდება ნაცნობობასა ეგზის ამოთახში მოქალაქეთა კავშირის ორი ფთა ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება რომლებმაც მიიღეს გადაწყვეტილება რომ თავიანთი მრავალმილიონიანი დაფინანსება ბიუჯეტიდან გააორმაგეს ორ პარტიას ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას ესდება დაფინანსება ხოლო არასაპარლამენტო ოპოზიციის ჩვენი თავისუფალი საქართველოსი აგერ არის ქართული დასი ჯონდი ბაღათურია და სხვა პარტიების დაფინანსება განისაზღვრება 0 ლარით და 0 თეთრით მიუხედავად პრემიერ-მინისტრის არაერთი ფარისეული განცხადებებისა რომ ის ისურვებდა არასაპარლამენტო ოპოზიციის გაძლიერებას ჩვენ შევკრიბთ ამ საკითხის განხილვას თუ იქნება სათანადო დასაბუთებული იქიდან გამომდინარე ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი პარტიული დემოკრატიის გავითარება პარტიული დემოკრატიას კი ჭირდება პარტიები რომელიც უზრუნველყოფილი იქნებიან აუცილებელი ხარჯების გაწევისათვის სათანადო ფინანსებით ასე რომ მე მათი პრეტენზიის მესმის თუმცა დასაბუთება წარმოსადგენია თქვათ 0%-იანი პარტიები დაფინანსდეს